მოგესალმებით, მე ვარ მისტერ ბერ გეიმერი. ვაგრძელებთ Android-ის ვიდეო გაკვეთილებს და დღევანდელ ვიდეო გაკვეთილში განახებთ როგორ გადმოვწეროთ Asphalt 7 უფასოდ, მუშა ვერსია. ამისთვის გვჭირდება ორი პროგრამა. ესენია პირველი MoboGenie და ES File Manager-ი. შევდივართ MoboGenie-ში. გადავდივართ თამაშების განყოფილებაში და ვაწვევით ახალ თამაშებს. ვიწერთ Asphalt 7-ს, რომელსაც აწერია Full Game. ხსნით ინფორმაციას, ესე იგი, ვწერთ თამაშს და ვაინსტალირებთ ტელეფონში. შემდეგ კი ვწერთ ფაილს. ეს ფაილი მე გადმოწერილი მაქვს, გავაგრძელოთ შემდეგ ამ ფაილის ინსტალაცია. შევდივართ ES File Manager-ში და მოვძებნოთ გადმოწერილი ფაილი. ეს ფაილი ჩემთან არის One Browser-ში. ამოვაარქივებთ ამ ფაილს. ფაილს რომ ამოვაარქივებთ, გადავაკოპირებთ ამ ფაილს. შემდეგ ფაილებში. შევდივართ Android და OBB და ვსვამთ აქ. ახლა კი ვნახოთ თამაში. როგორც ხედავთ, თამაში ჩაირთო და არის 100%-ით მუშა. გთხოვთ, რომ შემოხვიდეთ ჩემს YouTube-ის არხზე, გამოიწეროთ და თუ რამე კითხვა გიჩნდებათ ვიდეოსთან დაკავშირებით, დაწეროთ კომენტარებში. მადლობთ, რომ უყურეთ ვიდეოებს.